დანერგი მომავლის პროექტი, როცა გამოცხადა უკვე, ნახეთ ინტერნეტში. მივაკითხეთ საკონცელო სამსახურს, ბატონ ვასილ მინაძეს. მათ აგვიხსეს, გაგვიმარტეს ყველაფერი, რაც ხდებოდა და ჩავერთეთ ამ პროექტში. ენერგი მოგვიტანეს. უფასოდ, აბსოლუტურად 100%-იანი გრანტია ფუქრის სახელმწიფო ამ საქმეს. არაფერი მანეთი გადასახადით ჩვენგან არ არის. ენერგი შემოგვიტანეს, მიწები შეგვიწვეს პირველ რიგში. ნიადაგი შეამოწმეს, რომ იوارგებდა თუ არა უნივერსიტეტმა, აგრარული უნივერსიტეტმა. შემდგომ ენერგი მოგვიტანეს, დავრგეთ. აი დღეს უკვე ხედავთ, დარწმუნება გამიკეთეს, მოვიდნენ თვითონ სამინისტროს წარმომადგენლები. აი კორონას პერიოდში, როცა უკვე გაჭირებდა, ჩვენ უკვე დაწყებული ჰქონდა პროექტი და შეწყდა ყველგან მოძრაობდნენ. ჩვენ პრემიერ-მინისტრის მეშვეობით, სოფლის სამინისტროს და გაგვიწიეს დახმარება, გაუშვეს გამონაკლისი და პრობლემაში არ ქონია შეფერხება მოსავალზე და მოვლაზე. ჩვენზეა უკვე საქმე, ამას თავრობა აღარ მოულის. ჩვენ ამივხედოთ, მათ გვაჩუქეს ეს საქმე და მაქვს იმედი 400 მეტრზე მაქვს ახლა გაშენებული, მაქვს იმედი რომ კარგ მოსავალს ვიღებთ. წელს არ იქნება იმდენი, იმიტომ რომ ახალად საწყისი ესეა საერთოდ, მაგრამ ორი წლის შემდეგ უკვე ვიქნები კარგი მალინის წარმოებელი, ასე რომ უცხეთში შეიძლება რომ გავიტანოთ. ენერგი დარგულია დაახლოებით აი თვენახევრის წინ, ერთი თვის წინ. ეს გახარებულია. ეხლა შუალედური ბოძები ამ ვირუსმა შეგვიშოუშალათ ხელი და ვერ მოიტანეს. ორ ჩვენ მე ორ მე მომიტანეს ერთი. პირველი ჩემი იყო, მოტანილია ჩემთან შუალედური ბოძები. ეხლა შუალედური გათოხნას უნდა გავთოხნო ეს ნაკვეთი და შუალედური ბოძები დავაყენო. ეს სულ სახელმწიფოს დაფინანსებით ხდება, 100%-იანი დაფინანსება. ენერგიის თანხასიხდიან, აი ტალავერისთვის შუალედური ბოძები, საყდენი ბოძები, მავთული, სუ ყველაფერი ეს უფასოდ მოდის ჩვენთან, ოღონდ ჩემი ძალებით მოხდება იმ მონტაჟი და კეთდება წვეთოვანი სისტემა, სარწყავი წვეთოვანი სისტემა. 100%-იანი დაფინანსებით ისიც მონტაჟიც იმათია, თვითონ ისინი აკეთებენ. რა სარგებელი უნდა მოიტანოს ახლა? არ წავა ახალციხეში ბაზარში და აქვე იყიდი შედარებით იაფასად. პირველი მოსავალი წელს რახან წელს დაერგო, წელს არ იქნება რა, ძალიან ცოტა იქნება. თავარი აქ აი თვითონ ჩემზეც არის დამოკიდებული, მოსავალზე ვამუშავო თუ ენერგიის გაზრდაზე და სიძლიერეზე. მე მგონი ენერგიის სიძლიერეზე ვამუშავებ წელს.